V6, 3 და 5, Toyota Hiace, ეს უფრო პატარა მოდელებია, ეს კიდე დიდებია, Granvia და Hiace დიდები. აქ ნახეთ სეფართ, რაღაც ესეთი დისკები, აი ესეთი ცხვირი აქვს. და აქ ერთი საინტერესო ის ქონდა ტექნოლოგია. მერსედესებში საკეთებენ უკვე მაგნაირს, ნახეთ, ეს არის პულტი, რომელიცაც შეიძლება აწარმოო მანქანის რაღაც ფუნქციები რომ გამოიყენო, მაგრამ ასეთ დააჭერ, აქედან გამოვა. ნახეთ, ასე ჰოპ. და მერე აქ უკვე მასაჟები, გათბობა, გაგრილებები და ასე შემდეგ. ესე გამორთი. ისევ ასე ჰოპ და ჩაიკეცება და საათი ჩავიდა. ძალიან მშვენიერი სისტემა აქვს. თუ დაგაინტერესებთ, ესეთებიც არის, რა თქმა უნდა. ეს არის ყველა იმპორტული და ვიკავშირდით იმპორტულები ავტომობილები შეიძლება აქედან წამოვიყვანოთ. ბევრს უყვარს რომ უფრო სწორედ მოსწონს რომ ვთქვათ, არ არის წარმოებული ჩინეთში. ზოგს არაფერი პრობლემა არ აქვს ამასთან დაკავშირებით, ზოგი კიდე მინდა რომ იმპორტული იყოს. ყველაფერია. იმერი მოტორს მეგობრებო.